როგორი აფასებენ ექსპერტულ წრეებში გიგი უგულავას დაკავებას და რა შეფასებები კეთდება მის ბრალთან დაკავშირებით? არის თუ არა კავშირში ყოფილი მერის საგამოძიებო საქმეების გააქტიურება და დაპარტიმრება არჩევნებთან? ამ თემებზე დღეს სტუდიაში დამოუკიდებელი ანალიტიკოსი ხათუნა ლაგაზიძე ისაუბრებს. გამარჯობა ხათუნა. თქვენ ერთ-ერთ საგაზეთო ინტერვიუში განაცხადეთ, რომ ამით ხელისუფლება შეუბრუნდა ხალხს და ზურგი შეაქცია საერთაშორისო საზოგადოებას, ევროპას. როგორ ფიქრობთ, იმოქმედებს თუ არა საერთაშორისო ასპარეზზე გიგი უგულავას დაკავება საქართველოს რეიტინგზე ან თუნდაც რეპუტაციაზე? მადლობას მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა მოწვევისთვის და ჩემს გამოსვლასაც დავიწყებთ სამძიმარით საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის ოჯახის მიმართ და მე ფიქრობ, რომ ალბათ მომავლის გადმოსახედიდან უკეთესად შეფასდება ედუარდ შევარდნაძის წვლილი, როგორც იმ ადამიანისა, რომელმაც არამხოლოდ შეცვალა მსოფლიოს ისტორია, არამედ საქართველოსაც შეძინა ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ფუნქცია მის აზერბაიჯანელ კოლეგასთან ჰეიდარ ალიევთან ერთად. ახლა რაც შეეხება და კიდევ ერთი ძალიან სასიამოვნოა, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ მემკვიდრეობითობას სათანადო დაღიქვამს და პატივს დღევანდელი ხელისუფლება და პატივს სცემს პრეზიდენტის ინსტიტუტს და იმ წვლილს, რომელიც პრეზიდენტმა შეიტანა საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე გაყვანაში. ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი პატივის ცემა არის ერთ-ერთი საძირკველი სახელმწიფოებრიობისა და მდგრადობისა და სტაბილურობის. რაც შეეხება დღევანდელი ჩვენი საუბრის თემას უშუალოდ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ ხელისუფლება ფაქტობრივად დილემის წინაშე აღმოჩნდა და აღმოჩნდა წელიწად ნახევარია და არა მხოლოდ დღეს. ერთის მხრივ არის საზოგადოების მოთხოვნა დამნაშავეებმა აგონ პასუხი, რომელიც საერთო სათაურით სამართლიანობის აღდგენა ერთიანდება. მეორეს მხრივ არის დასავლეთის ძალიან გამჭრიახი და დაჟინებული მზერა საქართველოს ხელისუფლების ქმედებებისადმი სწორედ ამ მიმართულებით. რა განაპირობებს დასავლეთის ასეთ დაჟინებას, თუ შეიძლება ასე ითქვას, ან ძალიან მკაცრ შეფასებებს ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც საქართველოში ხდება ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების დაკავება? მე ვფიქრობ, ძირითადად განაპირობებს ის მწარე გამოცდილება, რომელიც სწორედ წინა ხელისუფლებამ დააგროვა და რომელსაც ედავება საზოგადოება ნაციონალურ მოძრაობას და ის უკანონო დაპატიმრებების სატელევიზიო შოუების მთელი სერია, რომლებიც ადამიანების ტრაგედიაზე აიგებოდა ნაციონალური რეჟიმის დროს. დასავლეთს აქვს რა ამის მწარე გამოცდილება, თუმცა სამწუხაროდ მოქმედებდა და დღემდე მოქმედებს ზოგიერთი დასავლელი პოლიტიკოსი ორმაგი სტანდარტებით, მაშინ ჩვენ არ გაგვიგია ნაციონალური ხელისუფლების დაგმობა აშკარად კანონდარღვევების დროსაც კი. დღეს, როგორც ჩანს, დასავლეთი შიშვებს, რომ დღევანდელი ხელისუფლებაც არ შეუდგეს საქართველოს სამწუხარო ტრადიციად ქცეულ რეალობას, არ დაადგეს წინა ხელისუფლების გზას და უკანონო დაჭერები არ განახორციელოს. ამ თვალსაზრისით ძალიან კარგია, რომ დასავლეთის ესეთი დაჟინებული მზერის ქვეშ ვიმყოფები და მე ვფიქრობ, რომ ეს არის დღევანდელი ხელისუფლების დემოკრატიულობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საძირკველი. მეორეს მხრივ, საქართველოს საზოგადოებაში ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს სწორედ ეს ორმაგი მიდგომები ზოგიერთ შემთხვევაში დასავლელი პოლიტიკოსების მიმართ, როცა იგივე შუაგულ ევროპაში დაკავება და დაკითხვა ძალიან მაღალი რანგის პოლიტიკოსებისა სრულიად ბუნებრივად მიიღება და მიიჩნევა როგორც დასავლური დემოკრატიის გამოხატულება და საქართველოში ანალოგიური ბრალდებით ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების დაკავება ზოგიერთ შემთხვევაში ფასდება როგორც პოლიტიკური დევნა. და აი ამ სწორედ ამ დილემის წინაშე იდგა მეთქე საქართველოს ხელისუფლება და დღესაც დგას. ერთის მხრივ არის საზოგადოების მოთხოვნა, რომელსაც ზოგიერთი პოლიტიკური ძალები პირიქით ცეცხლს უნთებენ და ცდილობენ, რომ ეს შურისძიების გრძნობა გააღვივონ საზოგადოებაში, რაც თავად საზოგადოებისთვის შეიძლება იქცეს პერსპექტივაში დამღუპველი. და მეორეს მხრივ არის დასავლეთთან გარკვეული ანგარიშვალდებულება, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ჩვენ უკვე ასოცირებული ევროკავშირის ასოცირებული წევრის სტატუსი გვაქვს, რაც გაცილებით მეტ ვალდებულებებს გვაკისრებს და კიდევ ასოცირებულობასაც. ქავთუნა ხათუნა, თქვენ ახსენეთ მოსახლეობის მოთხოვნა, ვთქვათ, სამართლიანობის აღდგენის მიმართულებით და კუთხით და
ინტერვიუში ქონდათ კიდევაც ნახსენები, რომ ერთგვარად არჩევნებს დაუკავშირდეთ კონკრეტულად გიგი უგულოვას დაკავება და საუბრობდით, რომ ხალხის გულის მოსაგებად შეიძლება იყოს განგმიზნული აი ამ პერიოდისთვის, თუმცა დიდი ხანი უკვე საქმე მიმდინარეობს, საგამოძიებო ოპერაციები ტარდება. რატომ არის თუ არა ვთქვათ რეალურად ეს ესე და რატომ გაქვთ ესეთი შეხედულება და აზრი? იცით რატომ? მე ვფიქრობ, რომ მე მორატორიუმის პირობებში, როდესაც ჯერ იყო თუ არა მორატორიუმის გამოცხადება საჭირო, ეს ერთი თემაა, მაგრამ გამოცხადებული მორატორიუმის პირობებში რატომ გაუჩნდა ხელისუფლება სურვილი მაინც და მაინც ეხლა დაეკავებინა დამნაშავე, უნდა დააკო ნებისმიერ დროს, იქნება ეს წინასაარჩევნო პერიოდი რამდენიმე თვით ადრე მეორე ტურისა. დიახ, მაგრამ როდესაც თავადაცხადებ მორატორიუმს და შემდეგ იძულებული ხდები ამ ნაბიჯზე წახვიდე, რაღაცა მოტივმა გიბიძგა, ხო? მე ვფიქრობ და არა მხოლოდ მე, რომ ეს იყო ხელისუფლების დაეჭვება მეორე ტურის შედეგებში. სამწუხაროდ ამას ასეთი კვალიფიკაციაც მიეცა, რომ ხელისუფლება თავად არ იყო დარწმუნებული თავისი წარმოადგენლის, თქო, თბილისის მერის კანდიდატის გამარჯვება ბოლომდე და ამიტომ ასე თუ დამატებითი მუხტი შეზძინა საზოგადოების мотиваციას, როგორც სამართლიანობის აღდგენისკენ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა მე თუ მკითხავს, დავით ნარმანია მაინც გამარჯვებული იყო მეორე ტურში და ეს ნაბიჯი თუ ამ მიმართულებით გადაიდგა და თუ мотиვი რეალურად ის იყო, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, სრულიად ზედმეტი იყო და ერთი რამ, რაზეც მე აუცილებლად მინდა ყურადღება გავამახვილო, საზოგადოებას მინდა მოუწოდო და ვთხოვო, რომ ნუ შეეცდება შექმნას ახალი ხელისუფლებისგან ისეთივე მონსტრი, როგორიც შეიქმნა წინა ხელისუფლებისგან. პრემიერ-მინისტრის ბოლო პრესკონფერენციიდან ყველაზე მნიშვნელოვანი პასაჟი იყო ის და მე ამაში მას სრულიად ვეთანხმები, როცა მან განაცხადა, რომ ჩვენი ხელისუფლების ძლიერება სწორედ იმაშია, რომ ჩვენ კანონის დარღვევით არ ვცდილობთ დაკავებებს და კანონს ვაყენებთ და უშუალოდ საზოგადოების ხან ზოგჯერ საზოგადოების მოთხოვნებზე მაღლა, რაც ჩამოყალიბებული დემოკრატიების და შემდგარი სახელმწიფოს ნიშანია. და როდესაც საზოგადოების მოთხოვნა დგება კანონზე მაღლა და შეიძლება თამართლიანობის აღდგენის მოთხოვნა ამ შემთხვევაში გარკვეულწილად აი ამ ნიშნით განვიხილოთ, შეიძლება ხელისუფლება უძლური აღმოჩნდეს ამ საცდურის წინაშე და შეეცადოს, რომ საზოგადოების ხმა დააყენოს უფრო მაღლა, ვიდრე კანონი. რა თქმა უნდა, არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ დამნაშავე უკვე თქვი და კიდევ ერთხელ გამემორებ, აუცილებლად უნდა დაისაჯოს, თუნდაც იმიტომ, რომ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები არ დაადგნენ იმავე გზას. მაგრამ რეალურად რომ დაიწყოს, თქვათ, ეს დაკავებების სერია სამართლიანობის აღდგენა, ეს დაუბრუნებს ქართულოცნებას იმ რეიტინგს, რომელიც ჰქონდა ან მიახლოებულს მაინც? არა, რეალურად უნდა ეს სამართლიანობის აღდგენა ისევ? იცით რა, ერთია რომ გინდოდეს სამართლიანობის აღდგენა და მეორე გინდოდეს რა მეთოდებით. მე როდესაც ვკითხულობ სოციალურ ქსელებში გამოხმაურებებს, საზოგადოების გარკვეული ნაწილი სამწუხაროდ მზად არის, რომ სამართლიანობა აღდგეს კანონის გვერდზე გაწევით, კანონზე გადაბიჯებით. და ასეთი სამართლიანობა ბუნებაში არ არსებობს, იმიტომ რომ საკმარისია ხელისუფლებამ იგრძნოს წახალისება მისი უკანონო ქმედებების, ანუ უკანონოდ კონკრეტული მტკიცებულებების გარეშე დააკავოს ესა თუ ის პოლიტიკური ფიგურა. მე ვარაბობ, რომ დღემდე ასე რამ ხდებოდა. მე ვფიქრობ, რომ დღემდე ასე რამ არ მომხდარა, მაგრამ თუ ხვალდაზეკ საზოგადოების ფეხის ხმას აყოლილმა ხელისუფლებამ ეს თავის ხელწერა დიქცია, მე ეს უკვე აღარ გაარჩევს ნაციონალს დააკავებს, თუ განსხვავებული პოლიტიკური აზრისთვის, ასე ვთქვათ, პროცესორ დამნაშავე ნაციონალს დააკავებს, თუ უდანაშაულო ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ან ექსპერტული წრის, ან არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი სოციალური ფენის წარმომადგენელს შეზღუდავს განსხვავებული აზრისთვის, ან იგივე ბიზნეს ინტერესისთვის, ანუ დაადგება ანალოგიურ გზას, რასაც ადგა ნაციონალური მოძრაობა, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების ბრალი. იმიტომ რომ თუ ჩვენ ანალოგს გავავლებთ, მე ვფიქრობ სწორედ რომ უპრიანია. როგორი ამ საზოგადოებასაც ქალბატონო ხათუნა აღარ აქვს თქვათ ისეთი ადეკვატური რეაქცია ამ ყოლაფრისადმი, იგივე ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები საქალაქო სასამართლოსთან ღამით, როდესაც ტარდებოდა პროცესი და პატიმრობა შეეფარდა იქ შემდეგ დატრიალებულ სცენას სოციალურ ქსელში, იგივე როგორც თქვენ ახსენეთ, საკმაოდ უარყოფითი ნეგატიური შეხედულებები ჰქონდა უმეტესობას და არ მოეწონათ რაც ხდებოდა. თუმცა მსგავსი პირველი რამ პირველჯერ არ მომხდარა და ახსოვს თბილისის და საზოგადოებასაც ეს რაღაცეები. ანუ თქვენ როგორ შეაფასებთ იმას, თქვათ, როგორც განვითარდა იქ მოვლენები და იყო თუ არა ეს თქვათ გარკვეული ჩარჩოებიდან გასვლა თუნდაც ახალი ხელისუფლების ქმედებისა? იცით რა, აქ უნდა ვისაუბროთ ერთის მხრივ პროვოკაციაზეც და მეორეს მხრივ იმაზეც. მე დავწერი კიდე სოციალურ ქსელში, რომ დეპუტატის დაკავება ადმინისტრაციული დარღვევისთვის შეიძლება იყოს ის ზღვარი, რომლის გადაკვეთაც დღევანდელ ხელისუფლებას, ძველ ხელისუფლებას დაამსგავსებს. და ეს არის ძალიან მძიმე ზღვარი. მე აქედან უკან მობრუნება არის გაცილებით უფრო საშიში.
გასაგებია, რომ ერთ წელში და ორ წელში და დნება თხუთ წელში ძალიან რთულია რადიკალური ძვრების გატარება ეკონომიკური და სოციალური მიმართულებით და სამაგერო ძალიან იოლია აყვა იმ საცდურს, რომ ერთჯერადად ვიღაცა დააკავო ან დაკავებები და ძალისმიერი ხელისუფლების იმიჯი იქციო შენს ხელწერად. Упро რთულია, упро იოლია დროში ამისი მიღწევა, მაგრამ მერწმუნეთ, რომ საზოგადოებასაც და ხელისუფლებასაც ეს ძალიან ცუდად შემოუბრუნდება და დღევანდელ ხელისუფლებას აქვს ამისი მკაფიო მაგალითი წინამორბედი ხელისუფლების სახით, ხო? მე ისევ მინდა ორი ოდესით თუ იმ თემას შევეხო, კატეგორიულად გამორიცხულია, რომ საზოგადოება ყიჟინით ხდებოდეს კანონ დარღვევით ამა თუ იმ პოლიტიკოსის დაკავებას. როგორი დამნაშავეც არ უნდა იყოს ის, მაშინ ჩვენ რითი განსხვავდებით იმ თემური საზოგადოებებისგან, სადაც ლინჩის წესი არის სამართლის აღსრულების ერთადერთი ფორმა. არავინ არ დაობს იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსნები საზოგადოებრივი აზრისთვის იყვნენ დამნაშავეები და საზოგადოების ძალიან ბევრმა წევრმა ეს საკუთარ ზურგზე გამოსცადა, მაგრამ თუ კონკრეტული მტკიცებულებებით არ იქნა ეს გამყარებული მარტო იმიტომ, რომ საზოგადოების წარმოდგენებით იხელმძღვანელოს ხელისუფლებამ, ეს დაღუპავს ხელისუფლებასაც და საზოგადოებასაც. ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის ძალიან ფრთხილად გასავლელი გზა და ხელისუფლება არ უნდა აყვეს ამ ცდუნებას. კიდევ ამბობ, იმიტომ რომ მას უბრალოდ შემდეგ სხვა გზა აღარ დარჩება. ერთხელ თუ მან იფიქრა, რომ ეს არის იოლი გზა რეიტინგის დაბრუნების, რაც ასე ნამდვილად არ არის. ხვალდაზე აი ეს გავეშებული და სისხლმოწყურებული საზოგადოება მისი მთავარი ოპონენტი გახდება და უკვე ძალიან გაუჭირდება ამ მიმართულებით რაიმე არსებითი ცვლილებების შეტანა ხელისუფლებას. ამიტომ მე ვფიქრობ, თუ რაიმე გამოსავალი ამ ხელისუფლებას შექმნილი სიტუაციიდან და იმიდან, რომ მან რეალურად ძალიან მწვავე შეფასება მიიღო არჩევნებზე პირველ ტურში საზოგადოების მხრიდან, არის არა ძალისმიერი მანტიის მორგება, არამედ საკადრო ცვლილებების განხორციელება იგივე მთავრობაში. რატომაც არა, როდესაც ფაქტობრივად ხალხ საზოგადოების დიდი ნაწილისთვის მთავრობის საქმიანობა ფასდება არაეფექტურად. აქედან გამოსავალი გაცილებით მარტივია საკადრო ცვლილება და არა ძალისმიერი მეთოდების ხელწერა. ახალი მიდგომა. ძალიან დიდი მადლობა, ხათუნა ლაგაზიძე იყო ჩვენი სტუმარი. დამოუკიდებლად.